ჩვენ გვახსოვდეს რომ მართლაც როგორც უფალი სამშობლო ერთია ქვეყანაზე და ჩვენ უნდა გვახსოვდეს რომ ჩვენ უნდა ღვთის მადლი და ღვთის დახმარებით ჩვენ უნდა უშველოთ საქართველოს უნდა ჩვენი ნების ყოფა უნდა შეუერთდეს ღვთის ნების ყოფას აი ამ შეერთებას ეწოდება სინერგია აი ეს ორი ენერგია ღვთისა და ადამიანის უნდა შეუერთდეს ერთმანეთს და ჩვენი ქვეყანა გადარჩება ჩვენი ხალხი გადარჩება სვეტიცხოვლის ტაძარში ხელი მოეწერა კონკორდატს ხელშეკრულებას საქართველოს სახელმწიფოსა და ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიას შორის. გაიზარდა ეპარქიათა რიცხვი. უცხოეთში მცხოვრებ ქართველებზე ზრუნვის მიზნით დაარსდა დასავლეთ ევროპის ეპარქია. კვლავ საქართველოს ეკლესიის იურისდიქციაში მოექცა ჰერეთი, ტაო-კლარჯეთი და ლაზეთი. პატრიარქმა თავად მოილოცა ძველი საქართველოს ეს მიწა-წყალი. ნუგეშინის მცემელო სულო ჭეშმარიტებისაო რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენითა საუნჯეო კეთილთაო მომნიჭებელო ცხოვრებისაო მოვედ და დაემკვიდრე ჩვენ შორის და წმინდა მყვენ ჩვენ ყოვლისაგან ბიწისა და აცხოვნენ სახიერო სუნი ჩვენნი წმინდა მამები ამბობენ, რომ არსებობს სულთა კავშირი. ჩვენ ვწამს, რომ დღეს ჩვენთან ერთად აქ იმყოფებიან წმინდა ნინოს, წმინდა გიორგის, წმინდა ბასილი დიდის და სხვათა კაპადოკიელთა მამათა და ძმათა.
ერთ ეპისტოლეში კათოლიკოს პატრიარქი წერს: ადამიანმა სიბნელისგან თავის დასაღწევად სანთლები უნდა მოძებნოს. Და ერის მამამ თავად შემოგვთავაზა მრავალი სანთელი ქრისტეს ნათლიდან. Ახლა თითოეულ ჩვენთაგანზეა დამოკიდებული, რამდენად მივიღებთ და გაუფრთხილდებით ამ ზეციურ საუნჯეს. ფაქტი კი ერთია. უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის მოღვაწეობით მიმქრალი შუქი კვლავ გამოვრწყინდა, თუმცა თავად ასე ბრძანებს: მე უბრალოდ ღვთის ნებას არ ვეწინააღმდეგებიო. წირვაზე პატრიარქები იმოსებიან სამღვდელმთავრო სამოსში. თითოეული ელემენტი რაღაც მნიშვნელოვანს განასახიერებს. ბისონი კაცთათვის ვნებულ და ჯვარცმულ მაცხოვარს განასახიერებს. ომოფორი სამწყსოს სახეა. ჩვენი პატრიარქის სამწყსო მთელი საქართველოა. Let's go.